გამარჯობა, მე ვარ ვაკო და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ Galaxy Watch 5 სერიის განსაკუთრებულ ფუნქციაზე ჩემი სტილი. Samsung-ის ფლაგმანური გონიერი საათების Watch 5 სერია გვთავაზობს საკმაოდ ღრმა ფუნქციონალს, ის ზრუნავს ჩვენ ჯანმრთელობაზე, ახდენს ჩვენი ფიზიკური აქტივობის დოკუმენტირებას და გვეხმარება ასევე ყოველდღიური ამოცანების გადაჭრაში. გონიერ საათებს ვფიქრობთ, რომ მეტად შეუძლიათ გახდნენ ჩვენი სტილის ნაწილი, ვიდრე სტანდარტულ საათებს. სწორედ ამისათვის Galaxy Watch 5 სერიაში გვაქვს განსაკუთრებული ფუნქცია ჩემი სტილი. Ჩემი სტილის საშუალებით მე 100% შემიძლია შევუხამო გონიერი საათის სკინი ჩემს ჩაცმულობას. ამ ფუნქციის გამოყენებისათვის უნდა შევიდე Galaxy Wearable აპლიკაციაში, აურჩიო საათების ციფერბლატების განყოფილება, გადავუღო ჩემს ტანისამოს სურათს და დავინახავ, რომ სისტემა შემოთავაზებს 8 სხვადასხვა გრაფიკითა და დიზაინით გაფორმებულ watch face და ამ watch face-ებში ჩემი ტანისამოსის ფერები იქნება დომინანტური. დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგაუწყდეთ Samsung Georgia YouTube-ის გამოწერა. გემშვიდობებით მოულ შაბათამდე.